დილა მშვიდობისა ყველას, ვინც ახლა მისმენთ დღეს 18 ივნისია, კვირა დღე და საზოგადოებრივი რადიო 1 ეთერში. სოფლის დილა იწყება ტალღაზე FM 102.4. ტრადიციულად მინდა კეთილისურვილებით დავიწყოთ დღევანდელი გადაცემა, ხნეობა, იღბალი და შრომის გამართლება მინდა გისურვოთ. ვიცი რომ ყოველ შაბათ-კვირას დილას 10 წუთიდან ელოდები ჩვენს გადაცემას იმისათვის რომ უფრო მეტი გაიგოთ სოფლის შესახებ, გამოიყენოთ ეს ინფორმაცია თქვენ საქმიანობაში, ან უბრალოდ გაიხსენოთ მონატრებული კარმიდამო, რომელიც უკვე დიდი ხანია არ გინახავთ. ჩვენ კი ვცდილობთ ყოველკვირეულად უფრო მეტი მოგიყვეთ სოფლად მცხოვრები და მშრომელი ადამიანების შესახებ. ხვავი, ბარაქა და კარგი ამინდი, ბევრი განათლებული მეურნე და ცოტა პრობლემა მემეტება ჩვენი ქვეყნის რეგიონებისათვის, რადგან მათზე ვამყარებთ იმედებს და თითოეულმა ჩვენგანმა უნდა სცადოს ალბათ დახმარების ხელი გაუწოდოს იქ მცხოვრებ ადამიანებს. დღევანდელი თემაც სწორედ ამ მიზნით შევარჩიეთ, ჩვენ სტუმართან ერთად ვიმსჯელებთ, როგორ შეიძლება გავაძლიეროთ სოფლის, საქართველოს რეგიონები, რა ფორმები გამოიყენეს ამისათვის უკვე განვითარებულად მიჩნეულმა ქვეყნებმა და რა უნდა გააკეთოს ხელისუფლებამ და რით შეგვიძლია დავეხმაროთ სოფლად მცხოვრებ ადამიანებს თითოეული ჩვენგანი. ღვინჯილია იქნება დღეს სოფლის დილის სტუმარი, საკონსულტაციო ჯგუფის PMCG-ის პროექტების მენეჯერი. ის მოგვიყვება იმ პროექტების შესახებ, რომელიც საქართველოს რეგიონებში იგეგმება და გვეტყვის თუ რა ნაბიჯები უნდა გადავდგათ იმისათვის, რომ ევროკავშირთან ჰარმონიზაციის შეთანხმება ჩვენთვის სასარგებლოდ გამოვიყენოთ. თუმცა სანამ სტუმართან ერთად თემის განხილვას დავიწყებთ, შეგახსენებთ ჩვენ საკონტაქტო ტელეფონის ნომრებს, ესენია 2291 და 2292 შეგიძლიათ დაგვირეკოთ, ჩაერთოთ ჩვენ საუბარში, გამოთქვათ აზრი საკითხთან დაკავშირებით, აგვისვათ შეკითხვები და ასე შემდეგ. ამის გარდა კიდევ უნდა შეგახსენოთ, რომ მოსმენის გარდა შეგიძლიათ გვიყუროთ კიდეც ჩვენი ვებგვერდის მისამართი რადიო 1.gi ლაივ სტრიმის ფანჯარაში შეგიძლიათ დაინახოთ ყველაფერი, რაც ახლა სტუდიაში ხდება და ამავე ვებგვერდზე შეგიძლიათ იპოვოთ ჩვენი გადაცემის ყველა ჩანაწერი, რაც კი აქამდე ეთერში გასულა. მაშინ დრო აღარ დავკარგოთ უკვე და სტუმარი დავპატიჟოთ სტუდიაში. სტუმარი დილა მშვიდობისა, ძალიან დიდი მადლობა რომ ჩვენთან ხართ ამ კვირა დღეს დილა ადრიან სტუმრად გამონახეთ დრო დამახვედი. ძალიან ბევრ საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ დღეს, რომელიც დარწმუნებული ვარ აინტერესებს ბევრ რეგიონში მცხოვრებ ადამიანს. მოდი დავიწყოთ ყველაფერი თავიდან. როდესაც 2014 წელს საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მოაწერა ხელი ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებას და მისი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი იყო შეთანხმება ღრმა და ყოვლისმომცველი სავაჭრო სივრცის შექმნის შესახებ. ეს გულისხმობს შემდეგს, რომ ევროპას უნდა რომ მიიღოს თავის ბაზარზე ქართული პროდუქცია, თუმცა აქვს გარკვეული მოთხოვნები. ჩვენ ამ მოთხოვნების შესახებ ვიცით და საქართველოს ცდილობს, რომ ეს მოთხოვნები ნელ-ნელა დაარეგულიროს, მოკლედ მოიყვანოს რაღაცა ჩარჩოებში. ბოდი პირველ რიგში შევაფასოთ საქართველოში როგორი მდგომარეობა, ინფორმაციის გავრცელების მიმართულებით, რამდენად ვიცით რეალურად რა სიტყავს ჩვენგან ევროპა და შემდეგ გადავიდეთ უკვე საუბრის მთავარ თემაზე, როგორ უნდა მოვახერხოთ, რომ ეს მოთხოვნები შევასრულოთ და ვაწარმოოთ ისეთი პროდუქტი, რომელიც მარტივად დაემკვიდრებს თავს ევროკავშირის ბაზარზე. ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში. დავიწყებ მეც ესე თავიდან. რა თქმა უნდა, ეს ერთი მხრივ ეს ასოცირების ხელშეკრულებაზე ხელმოწერა არის ძალიან ესეთი აქვს დადებითი მხარე და ასევე არის ძალიან დიდი გამოწვევა ჩვენთვის, იმიტომ რომ აბსოლუტურად ყველა მხარე, საჯარო სექტორი, არასამთავრობოც, კერძო სექტორიც, მანჩერც ფერმერები, მცირე მეწარმეები და ასე შემდეგ მომზადებული უნდა შევხვდეთ ამ გამოწვევას და მაქსიმალური ბენეფიტი მივიღოთ იმისგან, რასაც ევროკავშირი და ევროკავშირის ბაზარი გვთავაზობს ჩვენ. კი, გვიხსნის უზარმაზარ ბაზარს რეალურად საჭიროა შევიდეთ და განვითარდეთ, ვიშოვოთ ფული, როგორც მინიმუმ. რა თქმა უნდა, თუმცა ხო ძალიან დიდი ბევრი მუშაობა საჭირო, ზემოთ ჩამოთვლილი ყველა დაინტერესებული მხარის მხრიდან, საჯარო იქნება კერძო თუ არასამთავრობო და მას შემდეგ რაც ასოცირების ხელშეკრულებას მოეწერა ხელი, აბსოლუტურად ყველა, რა თქმა უნდა,
მთავრობას აქვს თავისი დღის წესრიგი, მაქსიმალურად უნდა დაუახლოვოს ჩვენი კანონმდებლობა ევროკავშირისას, უნდა მოხდეს აპროქსიმაცია, დაახლოება, ეს გახლავთ ერთი, თუმცა შემდეგ ამის აღსრულება და ინფორმაციის გავრცელება და ამის გამოყენება არის მეორე მხარე. სწორედ ამიტომაც ძალიან ბევრი, მოგეხსენებათ, ბევრი დონორი მხარს გვიჭერს სხვადასხვა აქტივობების, საქართველოს სხვადასხვა აქტივობების განხორციელებაში და ერთ-ერთი მთავარი თემა ყოველთვის მას შემდეგ გახლავთ ასოცირების ხელშეკრულების იმპლემენტაციაში მხარდაჭერა და მათ შორის ეს ღრმა და ყოვლისმომცველი. ანუ რაც ამ შეთანხმებაში წერია, კარგად გავიგოთ და გავაკეთოთ. დიახ, გავაკეთოთ, დიახ. და მეც რა პროექტის ფარგლებშიც ვარ, ახლა ეს პროექტიც შეიძლება ხო ამ პროექტზე გადავიდე, ხო, იმიტომ რომ უშუალოდ არის დაკავშირებული ზოგადად ჯობია რომ კონკრეტულად დავაკონკრეტო. ეს გახლავთ ევროკავშირის მიერ დაფინანსებული პროექტი, რომელიც მიზნად ისახავს სამოქალაქო საზოგადოების გაძლიერებას რეგიონებში და სამოქალაქო საზოგადოება როგორც ვექტორები სოფლად ეკონომიკური განვითარებისთვის, ესე ქვია პროექტს და მიზნად ისახავს რომ სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციების მეშვეობით მაქსიმალურად კარგად გავრცელდეს ინფორმაცია იმ გამოწვევებზე და დადებით მხარეებზე, რასაც DCFTA გვაძლევს ჩვენ და მაქსიმალურად ჩაერთონ ისინი DCFTA-ის განხორციელების პროცესში. ანუ ესენი იქნებიან ვექტორები რეგიონებში და იმუშავებენ ადგილობრივ მწარმოებლებთან, ფერმერებთან და ასე შემდეგ და გავრცელებენ ინფორმაციას ამ DCFTA-ის შესახებ. მოდით შეთანხმდეთ. სამოქალაქო საზოგადოება ბევრს წარმოუდგენია, რომ არის რაღაცა ესეთი ფართო ცნება. ჩვენ რამე კონკრეტულ ჯგუფს ვლაპარაკობთ, რომელიც დიახ, ეს არიან არასამთავრობო ორგანიზაციები, სხვადასხვა მიმართულებით, რომლებიც მუშაობენ უკვე რეგიონებში, საკმაოდ კარგი და ძლიერი ბექგრაუნდი აქვთ, ასე ვთქვათ, გამოცდილება აქვთ უკვე დაგროვილი და ჩვენი აზრით ძალიან ძლიერი არასამთავრობო ორგანიზაციები არიან, ისინი სხვადასხვა მიმართულებით მუშაობენ, იქნება ეს ეკონომიკური ქალთა გაძლიერება და ასე შემდეგ ახალგაზრდების ხელშეწყობა და ანუ საკმაოდ მრავლის მომცველია და ჩვენც ვეცადეთ რომ მათი არჩევის დროს რაც შეიძლება დაგვეცვა ბალანსი და მრავალფეროვანი ყოფილიყო მათი ჩართულობა. ეს 7 რეგიონს მოიცავს ეს პროექტი და ამ 7 რეგიონში თუმცა როგორც ვახსენე ეს არასამთავრობო ორგანიზაციები იქნებიან ვექტორები, ასე ვთქვათ, გამტარები, მიმართავენ ინფორმაციას იმათ შორის, ანუ ინფორმაციას გადასცემენ ადგილზე საზოგადოებას. ანუ ჩვენ ავირჩიეთ ისინი, რომ მაქსიმალურად მთელი რეგიონები მოვიცვათ, ასე ვთქვათ, ხო. რა ინფორმაციაზეა საუბარი? რა უნდა იცოდეს ფერმერმა, გლეხმა, სოფლად მწარმოებელმა იმისათვის, რომ მისი პროდუქტიც, აი სადღაც სოფელში რა წარმოებს, მისი წარმოებული პროდუქტიც იყოს იმ სტანდარტების, რომ ევროკავშირმა მიიღოს. აი რა ინფორმაციის მიღება სჭირდება? კი ბატონო, ეს პირველ რიგში სურსათის უვნებლობა, ასევე კლიმატის ცვლილებასთან დაკავშირებული საკითხები, სხვადასხვა თემები, რომელთაც ანუ ძირითადად მაინც ამ სურსათის უვნებლობის თემატიკაზე მოდის და იმ სტანდარტებზე, რომელსაც უნდა აკმაყოფილებდეს საქართველოში წარმოებული პროდუქცია იმისთვის, რომ გავიდეს ევროკავშირის ბაზრებზე. თუმცა მოდით ესე ვთქვათ, რომ ეს არ არის მხოლოდ ევროკავშირის ბაზარი საქართველოში, ხო, და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ამ მხრივ მათი შესაძლებლობების გაძლიერება. ეს არ არის მხოლოდ ცოდნის ამაღლება, ანუ შესაძლებლობების გაძლიერება მაქსიმალურად ბევრი ტრენინგია დაგეგმილი ამ მიმართულებით, მაგრამ ყველა არის მიმართული იმისკენ, რომ მხოლოდ ცოდნა არ გაიზარდოს, ანუ შესაძლებლობა გაიზარდოს, როგორ უნდა გააკეთონ ეს ვასწავლოთ და არა მაგალითად რა უნდა გაკეთდეს. ხო, და ვფიქრობ, რომ ეს მიდგომა უფრო შედეგიანი იქნება. რაც შეეხება, ესე იგი, ჩვენ არც გვაქვს ჯერჯერობით კარგი, ასე ვთქვათ, ინფორმაცია იმის შესახებ, კი ვიცით რისი გატანა გვიძლია, მაგრამ რა პოტენციალი არსებობს. სწორედ ამ მიზნით PMC კვლევითი ჯგუფი იქნება
ჩართული ძალიან საინტერესო კომპონენტი ამ პროექტის ეს გახლავთ ღირებულებათა ჯაჭვის ანალიზი, რომელიც ჩატარდება 7-ვე რეგიონში. პირველ ეტაპზე მოხდება ისეთი პროდუქტების იდენტიფიცირება, სასურველი ანუ სოფლის მეურნეობის პროდუქტების იდენტიფიცირება, რომელთაც აქვს პოტენციალი ევროკავშირის ბაზარზე გასვლის. ბოდი ჩაგეთოვი მანდე ამ თემას ეხება ეს კითხვა. რეალურად ჩვენ ძალიან ბევრჯერ გაგვიგონია, აი ცხოველური წარმოშობის პროდუქტებს თუ მიმართათ, ანუ არა მცენარე გასაგებია, რომ თხილი, მურაბა, ღვინო და რაღაცები გადის ევროკავშირის ბაზარზე, მაგრამ ვიცით რომ არ გადის ცხოველური წარმოშობის პროდუქტი. გაგვიგია რომ აი მალე გავა უკვე თაფლი, ამბობენ რომ აი შეიძლება პირველი რომელიც გავა ეს იყოს ტენილი ყველი ან რაღაცა დამბალ ხაჭო ან ქაფშია, მაგრამ რეალურად ეს ბოლო პერიოდია უკვე დიდი ხანია წლებია გვესმის უკვე ეს ამბავი რომ ევროკავშირის ბაზარზე გავა, მაგრამ ჯერჯერობით ასეთი ფაქტი არ დაფიქსირებულა. ცხადია თუ არ ჩავთვლით მატყლს, რომელიც გადაუმუშავებელი იყო დიდ ბრიტანეთში გავიდა. რეალურად სად არის პრობლემა? კვოტები არსებობს, ხო? თან დაკავშირებით, ანუ შეგვიძლია უკვე გავიტანოთ. კი, თუმცა ფაქტი ესეთი ადამიანი რეალურად, ხო? ხო, ანუ რეალურად მაინც მგონია, რომ ეს ყველა საუბარი ამ თაფლთან, ქაფშიასთან, ტენილ ყველთან თუ ასე შემდეგ დაკავშირებით, მაინც იყო ესეთი წარმოსახვით. ანუ რაიმე ესეთ კვლევებს ეყრდნობოდა, ანუ ვინმე რაიმე კვლევა ჩაატარა და მიხვდა, რომ ეს არის ზუსტად ის პროდუქტი, რომელიც შეიძლება რომ ევროკავშირში გავიდეს? თუ ეს იყო ჩვენი ვარაუდი და ამიტომაც ჯერჯერობით ვერ გავამართლეთ. იცით როგორ არის, ანუ პირველ რიგში რაღაცას ვარაუდობ და შემდეგ ვაკეთებთ. უბრალოდ შესაძლებელია ესეც გავაკეთოთ. რომ რაღაცა ვივარაუდოთ, ხო, იმიტომ რომ ძალიან ხო რთულია ხა ეს. არა, მახსოვს პოლიტიკოსების მხრიდან იმდენად კარგად და დარწმუნებით იყო ყოველთვის საუბარი, აი კი არა, ბევრი კვლევა ჩატარებულა, რა თქმა უნდა. ანუ შეიძლება რაღაცა ხარ, როდესაც საუბრობთ იმ პროდუქტებზე სამწუხაროდ არ არის ძალიან დივერსიფიცირებული ჩვენი გამოშვება, ასე ვთქვათ, განსაკუთრებით სოფლის მეურნეობის მიმართულებით და იმ მიმართულებით, რის გადანაც შეგვიძლია ევროკავშირის ბაზარზე, ნუ ცხოველ განსაკუთრებით. და ამიტომ სავარაუდოდ თავიდან ივარაუდეს და შემდეგ როგორც ვიცი კვლევები ჩატარდა. ნუ რა თქმა უნდა კვლევას მოსდევს ხოლმე სხვადასხვა მიმართულების იდენტიფიცირება, მაგრამ ამ ჩვენ შემთხვევაში მაგალითად ასე არის, რომ რა თქმა უნდა კვლევის მიხედვით ეს იქნება ძალიან დიდი ასე ვთქვათ კონსულტაციების შედეგად უნდა ავირჩიოთ ის პროდუქტი, რომელზეც ჩავატარებთ ღირებულებათა ჯაჭვის ანალიზი. ეს გახლავთ ყველაზე რთული პროცესი. ანუ თქვენ სწორად ბრძანეთ, რომ აი პირველ რიგში იმ პროდუქტის იდენტიფიცირება, ანუ თუ არასწორად მოახდინე პროდუქტის იდენტიფიცირება, შემდეგ რაც არ უნდა გააკეთო, ფუჭია და წყალში ჩაყრილია. ამიტომ ძალიან დიდი კონსულტაციები დაგჭირდება იმისთვის, ნუ გავიგოთ რა უნდა ევროპას და რა შეგვიძლია მივაწოდოთ. კი, რა თქმა უნდა, ანუ ჩვენი კონსულტანტები ვიცით რა უნდა ევროპას, ეს ერთი მხრივ, მეორე მხრივ ჩატარდება, ასე ვთქვათ, სამაგიდე კვლევა, სადაც ზუსტად იმ კვლევის შედეგებს განიხილავენ, რაც უკვე ჩატარებულა და მართლა ძალიან ბევრი ჩატარებულა. და შემდეგ უკვე უშუალოდ ადგილზე, რეგიონებში კონსულტაციები იქნება როგორც კერძო სექტორთან, სხვადასხვა დაინტერესებულ მხარეებთან, რათა მოხდეს იდენტიფიცირება იმ ერთი პროდუქტის. ხო და ასევე მნიშვნელოვანია, რომ არსებობს კითხვარი ამ ღირებულებათა ჯაჭვის პროდუქტის შესარჩევად, რომელიც ანუ ზუსტად ამ კითხვარის მიხედვით მიყვები და ნაკლები, ასე ვთქვათ, შეცდომის დაშვების შანსი, ხო. ღირებულებათა ჯაჭვზე ვისაუბრეთ, თუმცა მანამდე მოდი მსმენელს მოусმინოთ, რომელიც პირდაპირ ეთერშია უკვე. მილამშვიდობისა. გამარჯობათ, მოგესალმებით. ევროკავშირის საკონსულტაციო მინისტრებს გეთანხმებით, მაგრამ აი სამ ევროკავშირში შევალთა კავშირენ, მანამდე აი თუ შეიძლება მირჩიეთ რამე ანდა ვინმე სვენო მირჩიეთ თავი როგორ დავაქციოთ თხოვნელებს, თორემ აი მახრასი უშველა თხოვნელებს როგორც იქნებ რამე მირჩიოთ ამ ქიმიური საშუალებანი, ანდა რამე საშუალება. მოგესალმებით, მადლობა ჩავინიშნა მე თქვენ კითხავს, სამწუხაროდ ჩვენი დღევანდელი სტუმარი ამ საკითხასთან დაკავშირებით პასუხს არ გაგცეთ, მაგრამ თხოვნელები აი ჩემს მოკლედ სამუშაო როლში ჩავიწერეს ყველაფერი აუცილებლად გაგაგებინებ შემდეგ გადაცემაში პასუხს ან Facebook-ზე დავწერთ. კარგი, მოკლედ ჩვენ საუბრობთ რომ მოკლედ წავედით იდენტიფიცირება. კითხებიან, სამწუხაროდ არა. კარგი. რეალურად
საერთოდ არის ძალიან დიდი ინფორმაციის დეფიციტი, ესე მგონია ფერმერებში და რეგიონებში მცხოვრებ ადამიანებში რა. ანუ არა მხოლოდ ამ რაღაც ხანდახან ტერმინებიცაც ვერ ვუხსნით კარგად რას ნიშნავს ის რომ რაღაცა ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულება გავაფორმეთ, რას ნიშნავს რომ შეგვიძლია გავიტანოთ, რატომ უნდა დავიცვათ ეს წესები, რატომ უნდა გავაკეთოთ ეს რეგულაციები. და ასე მგონია რომ მხოლოდ არასამთავრობო სექტორი ამ ინფორმაციის მიმტანად ძალიან კარგ როლს გააკეთებს და მოახერხებს, მაგრამ რეალურად ხელისუფლებამ და ისეთმა უწყებებმა, სადაც რეალურად გადაწყვეტილებებს იღებენ, მათაც უნდა გადადგან რაღაც ნაბიჯები. თქვენი აზრით ამ პროგრამაში რა მხრივ შეიძლება ჩაერთოს მაგალითად სამთავრობო დაწესებულებები და როგორ შეიძლება რომ ხელი შეუწყოთ მათ ამ ინფორმაციის გავრცელებას, რომ ყველა ფერმერმა გაიგოს რას ითხოვს ევროპა და რა უნდა გააკეთოს მან. კი ბატონო, გეტყვით ახლავე, ანუ ეს ინფორმაციის გავრცელება და ასე ვთქვათ, ცნობიერების ამაღლება ერთ-ერთი მსხვილი კომპონენტია ჩვენი პროექტისთვის. და ეს იქნება გადასარევი პლატფორმა მთავრობისთვის თუ იქნება დაინტერესებული, რომ ჩვენთან ერთად მაგალითად მიაროს შეხვედრებზე, რაღაც ინფორმაციები გავრცელოს და ასე შემდეგ. პროექტის ფარგლებში დაგეგმილია, რომ გაკეთდება საინფორმაციო მაგიდები, სადაც იქნება ხელმისაწვდომი იქნება ნებისმიერი დაინტერესებული მხარისთვის ის მასალები, დოკუმენტები, DCFTA შესახებ, რაც ამ პროექტის ფარგლებში შეიქმნა და სპეციალური ბროშურები მომზადდება, რომელიც დავუშვათ ზუსტად ამ სურსათის უვნებლობას ეხება, რა პროდუქტების გატანა შეგვიძლია, სატრენინგო მასალები და ასე შემდეგ, ნებისმიერ დაინტერესებული მხარისთვის იქნება ხელმისაწვდომი. ასევე იქნება სხვადასხვა საჯარო განხილვები, ანუ ჩვენ PMCG კვლევითი ჯგუფი ასევე მეორე კომპონენტია ჩართული, რომელიც მიზნად იცახავს პოლიტიკის დოკუმენტების კვლევას DCFTA-ის DCFTA-ის საკითხებზე. მოხდება ასოცირების ხელშეკრულების დღის წესრიგიდან საკითხების იდენტიფიცირება, რომლის პოლიტიკის ანალიზსაც გააკეთებენ ჩვენი კონსულტანტები და შემდეგ მოხდება ამის საჯარო განხილვა. საჯარო განხილვა გულისხმობს იმას, რომ როგორც წესი ყოველთვის ვიწვევთ როგორც კერძო სექტორი, არასამთავრობო სექტორი, სხვადასხვა დაინტერესებული მხარეები და რაც მთავარია, მთავრობის წარმომადგენლები, რომლებიც მუშაობენ იმ კონკრეტულ საკითხზე, ხო და ვაცნობთ მათ პოლიტიკის კვლევის შედეგებს და შემდეგ მიმდინარეობს დისკუსია და სხვადასხვა პროექტების ფარგლებში უკვე გქონია, ანუ მსგავსი, ვთქვათ, პრაქტიკა გვაქვს და ძალიან საინტერესოა ხოლმე და ძალიან მნიშვნელოვანია რომ აქ ზუსტად ამ ჩვენმა სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებმა, რომლებიც არიან ჩვენი პარტნიორები ამ პროექტის ფარგლებში, ადვოკატირება გაუწიონ იმ რეკომენდაციებს, რომლებიც პოლიტიკის ანალიზის შედეგად გამოვლინდება და მიიტანონ ხმა მთავრობამდე, რომ მაქსიმალურად მოხდეს ამ რეკომენდაციების ასახვა სხვადასხვა სამთავრობო სტრატეგიებში თუ დოკუმენტებში. ხო, ანუ ამ პლატფორმის გამოყენება მათ ძალიან კარგად შეუძლიათ, იმიტომ რომ ჩვენ უშუალოდ გვექნება ურთიერთობა იმ ადამიანებთან, რომლებიც დაინტერესებულები არიან და რომლითვისაც უმნიშვნელოვანესია რომ მიიღონ სწორი და ზუსტი ინფორმაცია მარტივად. გასაგები. ამ ახლა გამიშთა ასეთი კითხვა, რომ ზოგადად ასეთი პლატფორმა მთავრობა შექმნილი აქვს რეგიონებში უკვე, ანუ ინფორმაციის მიღების წყაროს გულისხმობს საინფორმაციო საკონსულტაციო ცენტრებს, სადაც თითქოს უნდა მომხდარიყო ფერმერების მიერ წამოჭრილი პრობლემების და მათი იდენტიფიცირების შედეგად მოკლედ რაღაცა დასკვნები, რომელიც რეალურად მოვიდოდა დედაქალაქამდე, გადაწყვეტილების პირებამდე და შემდეგ ეს უნდა გაეთვალისწინებინათ საკუთარი პოლიტიკის დაგეგმვისას ადამიანებს. თუმცა როგორც ჩანს, ამ თამაშიდან არ ვიცი ნელ-ნელა ესენი გავიდნენ გარეთ და არასამთავრობო ორგანიზაციები ანაცვლებენ რა ამ პერიოდში, იმიტომ რომ არ იყო ის ეფექტური. რამდენ ხან შეიძლება გაგრძელდეს არასამთავრობო ორგანიზაციების დახმარება მთავრობის მიმართ ამ მიმართულებით და ხომ არ ფიქრობთ, რომ უკვე არის დრო, რომ მთავრობამ თავად აიღოს ხელისუფლება, ანუ თავის თავზე ის, რომ ინფორმაცია მოიძიოს ამ თავის საკონსულტაციო ცენტრების მეშვეობით და მიიღოს და გააკეთოს. ანუ დიდხანს დონორები ხო ვერ იქნებიან ქვეყანაში, დიდხანს ხო ვერ ამინდა გვეხმარება. რა თქმა უნდა, ძალიან კარგი კითხვა და ძალიან მნიშვნელოვანი საკითხებზე გააკეთეთ აქცენტები. ძალიან მნიშვნელოვანია ზუსტად ეს ეგრეთ წოდებული bottom up approach, როდესაც
ამოდის ინფორმაცია, ხო და ძალიან მნიშვნელოვანია, როცა ადგილზე რა თქმა უნდა უკეთესად იციან მათი საჭიროებები და ასე შემდეგ. თუმცა ქონია ხა სხვადასხვა პროექტების ფარგლებში რეგიონებთან მუშაობდით იგივე რეგიონული განვითარების სტრატეგიებზე და ასე შემდეგ სხვადასხვა სოფლად განვითარების სტრატეგიების სხვადასხვა სტრატეგიებზე გვიმუშავია. მთავრობას აქვს მიღებული დადგენილება, რომლის მიხედვითაც, როდესაც ის მუშაობს სხვადასხვა სტრატეგიებზე, აუცილებელია, რომ განახორციელოს ეს საჯარო კონსულტაციები მოაწყოს და ამას აკეთებენ კიდევაც. თუმცა ზუსტად დავშვით ჩვენ მაგალითად რა სტრატეგიებზეც გვიმუშავია, ქონდა ხოლმე. თუმცა ესეც იგივე დონორების მიერ იყო მხარდაჭერილი, თუმცა ეს აქვთ მათ ასე ვთქვათ ვალდებულებად და ცდილობენ, რომ გააკეთონ. საკუთარ თავზე აიღონ კი, იმიტომ რომ აუცილებელია ამ კონსულტაციების გამართვა, საჯარო განხილვები, იგივე ბიუჯეტის, პროგრამული ბიუჯეტის პრიორიტეტების დოკუმენტის მაგალითად ადგილზე და თუ დავშვათ დიდ სტრატეგიებზე მუშაობს, ასევე იქნება ეს სოფლად განვითარების თუ სხვადასხვა, აუცილებელია რომ გქონდეთ საჯარო განხილვები. ამ ეტაპზე რაც განხორციელებულა, უმეტესწილად მე არ ვამბობ რომ ყველაზე, იყო ხოლმე ეს დავშვათ დონორების მხარდაჭერი, თუმცა ეს ჩემი აზრით მალე გადავა, ასე ვთქვათ, ჩვეულებაში, ხო? თუმცა მნიშვნელოვანია, რომ ასე მოდის გიხდით, რომ ადგილზე ადამიანებს ჰქონდეთ ინფორმაცია, რომ მათ შეუძლიათ, რომ სადღაც მივიდნენ, ეს არის მნიშვნელოვანი, თორე შეიძლება არსებობდეს ეს ჩვენი საინფორმაციო მაგიდა, მაგრამ არავინ არ მოვიდეს. მნიშვნელოვანია, რომ ის ხალხი მოვიყვანოთ და სწორედ ამიტომ სხვადასხვა აქტივობები გვაქვს და ანუ თავიანთი უფლებების და ჩვენი მიზანიც ეს არის, რომ გაიგოს რეგიონის მაცხოვრებელმა, რომ ასეთი რაღაცა იქნება და მის შეუძლიათ, რომ მოკლედ მიიღონ ინფორმაცია, რაც ყველაზე მეტად სჭირდებათ. კიდევ ერთ მსმენელს მოვსმინოთ, დილა მშვიდობისა, გისმენთ. გამარჯობა. ალო. დიახ, გისმენთ. დიახ, მოგესალმებით, სტუმარსაც მივესალმები. ხშირად გისმენთ და სხვათა შორის რადიო მსმენელებსაც გვაქვს ჩვენ ურთიერთკავშირი. თქვენ ახლა ბატონი იყო ჩართული რომელმაც თხოვნელებზე, მაგრამ პასუხი იყო ასეთი, რომ ან ვიტყვიო გადაცემაში, ან Facebook-ზე გამოვაქვეყნებ. მე გთხოვთ რა მორიდებით რასაკვირველია. თქვენ ბევრი ზოგი უსინათლოც ყავთ მსმენელი და რაიონში და სოფლებში სად არის ინტერნეტი და Facebook-ი. აუცილებლად გავითვალისწინოთ. ამიტომ ყოველთვის და თანაც ერთი თხოვნა იქნება, რომ მოიწიოთ ხოლმე სეზონურად, რაც უჭირს დღეს სოფლში ცხოვრებ მეურნეს, რომელიც მის მამულში შრომობს. აი იმაზე სეზონური რაც არის აუცილებლობა, აი ძალიან მორიდებულა გთხოვთ, რომ ეს გაითვალისწინოთ შემდეგში ძალიან გილყველანი. მე არ მაქვს მეურნეობა, მაგრამ მაინც გისმენთ, იმიტომ რომ ძალიან სოციალურად. კი, მართალია, გაბატონო, გათვალისწინებულია პრინციპი შემიძლია უკვე თქვათ თქვენი რჩევა დავარქვათ ამას და ამას პრინციპში ყოველთვის ანუ ვცდილობთ ხოლმე რომ შეიძლება ხშირად მივაწევოთ ხოლმე ადამიანებს ის პრაქტიკული რჩევები, რაც სჭირდებათ. გარდა იმისა, რომ გვაქვს რუბრიკა სასარგებლო რჩევების, ასე მაგის გარდა კიდევ სტუმართან ერთად ძალიან ხშირად გამიხილავთ ხოლმე, მაგრამ თუმცა მხოლოდ პრაქტიკასთან ერთად კიდევ ძალიან ბევრი ინფორმაცია ისეთი, რომელიც გვინდა რომ მივაწევოთ ჩვენს რეგიონის მაცხოვრებლებს, შესაბამისად, მხოლოდ პრაქტიკული როგორ დავდგოთ ჩითილი ინფორმაცია საკმარისი არ იქნება, ასე მგონია. გასაგებად, მოდი გადავიდეთ კიდევ ერთ ასეთ საკითხზე, რომ რეალურად რეგულაციები, რომელსაც ევროკავშირის ბაზარი აყენებს, საკმაოდ მოცულობითია და მათ შორის არის მათი მხოლოდ კანონში გათვალისწინება, რეალურად შედეგს ვერ გამოიღებს, ეს და გადმოვიტანოთ პრაქტიკაშიც, ხო? მართალია. ანუ ბევრად რთულია ეს ამბავი და ანუ ვინ უნდა დაეხმაროს სოფლად პროდუქტის მწარმოებელს, რომ თუნდაც აი სურსაიცუნებლობის რეგულაციები ახსენეს, რომ აი ყისიერად ბევრი რეგულაცია კი არ შეაწყდეს და უცებ ბევრი რაღაც გათვალისწინება მოუწიოს. არამედ ესე ეტაპობრივად ნელ-ნელა მისი პროდუქცია რაღაცა გახდეს იმ სტანდარტების, როგორც უნდა იყოს. თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ ძალიან ბევრი დოკუმენტი, რეგულაცია საჭიროებს ჩვენს დაახლოებას ევროკავშირის რეგულაციებთან. ეს პროცესი უკვე დაწყებულია, ეს აპროქსიმაცია ჩვენი კანონმდებლობის და ეს არ არის მარტო სურსათისუნებლობა, ეს არის მთლიანად ნებისმიერ სექტორს მოიცავს. და
დაწყებულია ეს პროცესი, თუმცა იქნება ძალიან ხანგრძლივი, ანუ ეტაპობრივად მოხდება, ეს არ არის რომ ერთბაშად სამწუხაროდ დრო სჭირდება საკმაოდ დიდი, რომ მოხდეს ამ რეგულაციების დაახლოება ევროკავშირის რეგულაციებთან და იქნება ეს ეტაპობრივად და ჩემი აზრით, ზუსტად ამ ეტაპობრივად უნდა მოხდეს, ეს იქნება ჯერ მორგება, დამტკიცება, ხოლო შემდეგ განხორციელება და enforcement-ი კიდე მეორე საკითხია და ამიტომ რა თქმა უნდა ეტაპობრივად უნდა მოხდეს და ეტაპობრივად უნდა გაშუქდეს თუნდაც არ ვიცი საინფორმაციო მედია საშუალებები და ასე შემდეგ და ვფიქრობ რომ ეს მსგავსი პროექტებიც იქნება ასევე საინფორმაციო მაგიდებსაც რომ დავუნდეთ ანუ ამის ფარგლებში რეალურად მხოლოდ პოლიტიკის წარმოების შესახებ ხარ მიიღებენ ანუ რეალურად მხოლოდ რეგულაციებს ანუ რაიმე პრაქტიკულ დახმარებას თუ მიიღებენ ანუ ფერმერები პრაქტიკული ინფორმაციას რაც მათ ყოველდღიურ საქმიანობაში გამოადგებათ აი ეს ალბათობმა თქვა მაგალითად ახლა ხო სამწუხაროდ ის რომ დავუშვათ როგორ მოვიყვანოთ რაღაცა ბაღში ან ესეთი ანუ როგორ დავიცვათ მაგალითად სურსათუნებლობის ესა თუ ეს რა თქმა უნდა იქნება ხო ანუ რა მოთხოვნებია რას უნდა ვაკმაყოფილებდეთ როგორ შეიძლება მივაღწიოთ ამ სტანდარტებს როგორ უნდა დავნერგოთ ეს სტანდარტები და ასე შემდეგ ამაზე ინფორმაცია რა თქმა უნდა ხელმისაწვდომი იქნება და როგორც აღმოჩნდა ტრეინინგებიც ჩატარდება ანუ ამ ტრეინინგებს რო ვუტარებთ ამ CSO-ებს შემდეგ მათ კვალიფიკაციას ვამაღლებთ ისე რომ შემდეგ მათ შეძლონ ადგილზე იმ კითხვებზე პასუხი რომელიც ადგილობრივ ფერმერებს თუ მეწარმეებს გაუჩნდებათ და მათ ეკნებათ ყველა ის ასე ვთქვათ კითხვაზე პასუხი რეალურად რაც სჭირდება კითხვაზე პასუხი მასალები ანუ არ იქნება მარტო რაღაც ცოდნა იქნება ასევე რაღაც დოკუმენტები ტრეინინგის მასალები სხვადასხვა ასე ვთქვათ ანუ ფერმერამდე მწარმოებლამდე ეს ინფორმაცია მივა ნებისმიერ შემთხვევაში ანუ კი მithumetes თუ თვითონ გამოთქვამენ სურვილს ანუ ეს საინფორმაციო კამპანიები ზუსტად მიზნად ისახავს რომ ნების თითოეულთან მივიდეთ თითოეულს გავაგებინოთ და შემდეგ ძალიან დიდი იმედი გვაქვს რომ თვითონ იაქტიურებენ და თვითონ ძალიან ხშირად ესტუმრებიან ჩვენ საინფორმაციო მაგიდებს რომ მიიღონ რაც შეიძლება მეტი ფერმერები დიახ და იქნება სხვადასხვა საჯარო განხილვები კონსულტაციები მithumetes ახლა როდესაც ჩვენი კონსულტანტები ჩავლენ და დაიწყებენ მუშაობას ღირებულებათა ჯაჭვის პროდუქტის იდენტიფიცირებაზე ექნება ძალიან ბევრი შეხვედრა და დარწმუნებული ვარ რომ ძალიან დაინტერესდებიან ისინი აი აღმოჩნდა მაგალითად შედეგებით და ასე შემდეგ ეს ხდება ხოლმე იმიტომ რომ ძალიან ჩართულებიანი ხოლმე როგორც წესი რეგიონში აღმოჩნდა ადამიანი ვისაც უნდა რომ აწარმოოს ისეთი პროდუქცია რომელიც გავა ევროკავშირის ბაზარზე ამ შემთხვევაში მას სჭირდება უკვე აი რეალურად ეს პრაქტიკული რჩევები და ასე შემდეგ ვის შეუძლია მიმართოს მან იმისათვის რომ უშუალოდ დაიწყოს ამ ყველაფრის განხორციელება რეალურად საკუთარ მეურნეობაში საკუთარ წარმოებაში ანუ გასაგებია რომ ინფორმაციას მიიღებს მაგრამ ერთია თეორია მეორე პრაქტიკა რამდენ მოახერხებს ის ამ ყველაფრის განხორციელებას კი, რა თქმა უნდა, ანუ ესე ბიზნესის კეთების თემებში დახმარება, როგორც ასეთი პირდაპირ არდებს, ისევ და ისევ ან ტრეინინგები და ამ მიმართულებით ჩატარდება ტრეინინგები, ხო, ანუ ბიზნესის დაწყებაში ასე ვთქვათ დახმარება ნაკლებად არის, თუმცა ეს კოუჩინგის კომპონენტი გვიდევს მაგალითად იმ პროექტებში იმ აქტივობებში ხო წვრთნა რომ არ იყოს მარტო ტრეინინგი და ამ ტრეინინგების შემდეგ ჩვენ დავეხმარებით უშუალოდ ამ ჩვენ ტრეინინგის მონაწილეებს რომ თვითონ განახორციელონ ისინი მაგალითად კვლევები ხო ამ ღირებულებათა ჯაჭვის ანალიზის გაკეთება შეეძლებათ ჩვენს მერეც იმიტომ რომ ერთი წლის განმავლობაში მათთან ერთად რეალურად მათთან ერთად გავაკეთებთ ჩვენ და ისინი ივლიან უშუალოდ ინტერვიუებზე ნუ რა თქმა უნდა ჩვენი კონსულტანტებიც მაგრამ ისინი მიიღებენ პრაქტიკას ამით რომ შემდეგ უკვე დამოუკიდებლად განახორციელონ აი ცა მაინტერესებს სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციები რეალურად და ის ლაგები რომელიც არის ადგილობრივი სამოქმედო ჯგუფები ესენი უკვე არიან შერჩეულები თუ ახლა მიმდინარეობს შერჩევის პროცესი თქვათ რეგიონების მიხედვით შერჩეულები ყავს პარტნიორი ორგანიზაციები ესე იგი ლაგები ჯერჯერობით არ ყავს ბევრი საქართველოში ეს ხო
ეს ლაგოდეხი, ბორჯომი, ყაზბეგი და ეხლა ქედაში და ხულოს მუნიციპალიტეტში უნდა შეიქმნას, რაც შეეხება სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებს. ამ 7 რეგიონში ეს აჭარა, სამცხე-ჯავახეთი, იმერეთი, ქვემო ქართლი, სამეგრელო და ასე შემდეგ. ამ რეგიონებში უკვე არსებობენ, დიდი ხანია უკვე ფუნქციონირებენ რეგიონებში და აქვთ რაღაც ექსპერტიზა უკვე დაგროვილი, უშუალოდ დავუშვათ სამოქალაქო აქტივობის და ასე შემდეგ. თუმცა რაღაც მიმართულებებით საჭიროებენ, თუმცა კვლევების მიმართულებით საჭიროებენ დახმარებას და მაგ დანაკლის აღმოფხვრით, ასე ვთქვათ და DCFTA-ის მიმართულებით. მე მინდა წარმატება გისურვოთ, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ ინფორმაცია, რომელიც მატარებელი ხართ თქვენ და რომელიც გინდათ რომ იტანოთ რეალურად წარმოებამდე ვინც ცხოვრობს რეგიონებში. ძალიან დიდია ეს ინფორმაცია და დიდი შრომა დაჭირდებათ რეალურად ამ ყველაფრის მიტანამდე. ამიტომ წარმატებას გისურვებთ თქვენ. დიდი მადლობა. თქვენს პარტნიორ ორგანიზაციებს, იმიტომ რომ ფიქრობ რომ ძალიან მნიშვნელოვან საქმეს აკეთებთ დღეს საქართველოსთვის და იმას ალბათ ერთ-ერთ იმას რაც დაჭირდებათ ახლა ადამიანებს უშუალოდ რეგიონებში. ეკა ღვინჯილია იყო ჩვენი სტუმარი, დაგემშვიდობები ეკა. დიდი მადლობა მოწვევისთვის. საკონსულტაციო როგორ გიკადრებათ, კიდევ სიამოვნებით, როდესაც დაიწყება ეს პროექტი და გახურდება, ასე თქვით, შემდეგ. კი, აუცილებლად. მსმენელებს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ეკა ღვინჯილია, საკონსულტაციო ჯგუფის PMCG-ის პროექტების მენეჯერი. ახლა კი უკვე სოფლის დილაში შემდეგი რუბრიკის დრო დგება, აგროინფო ქვია შემდეგ რუბრიკა, სადაც გავიგებთ თუ რა მოხდა გასული კვირის განმავლობაში საინტერესო და მნიშვნელოვანი ქართულ და არა მხოლოდ ქართულ სოფლის მეურნეობაში. Agro-info. უკანა ფშავში რძის გადამამუშავებელი საწარმო აშენდება. მაღალმთიან რეგიონებში სახელმწიფო საკუთრებაში არსებულ სათიბ საძოვრების რაციონალურად გამოყენების სახელმწიფო პროგრამის საინფორმაციო კამპანიის ფარგლებში სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივების განვითარების სააგენტოს თავმჯდომარე გიორგი მიშელაძემ დუშეთის მუნიციპალიტეტის სოფელ შუაფხოშის შეხვედრა გამართა. როგორც გიორგი მიშელაძემ აღნიშნა, ახალი პროგრამის ფარგლებში, რომელსაც სოფლის მეურნეობის სამინისტრო ახორციელებს, რაციონალურად და სწორად მოხდება სახელმწიფო საკუთრებაში არსებული სათიბ საძოვრების გამოყენება. ამ მიზნით სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივებს, რომლებიც პროგრამაში ჩაერთვებიან, გადაეცემათ შესაბამისი აღჭურვილობა, ტრაქტორები, სათიბები, მოტიბული მასის ამკრებ-დამწნეხები და სხვა საჭირო ინვენტარი. პროგრამის გეოგრაფიული არეალი 24 მუნიციპალიტეტს მოიცავს. სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში დუშეთის მუნიციპალიტეტში უკანა ფშავის ადმინისტრაციულ ერთეულში გადამამუშავებელი სიმძლავრეების შექმნის მიზნით სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივების განვითარების სააგენტო აშენებს რძის გადამამუშავებელ საწარმოს და სრულად აღჭურვავს მას. აღნიშნული საწარმო პირადი მიყიდვის წესით გადაეცემა სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივს, რომელიც 8 წლის განმავლობაში დაფარავს საერთო საბალანსო ღირებულების 23%-ს. უკანა ფშავის ადმინისტრაციულ ერთეულში მონაწილის საკუთრებაში სიმბოლურ ფასად გადაეცემა ასევე სახელმწიფო საკუთრებაში არსებული მიწის ნაკვეთი და შენობა ნაგებობა, რომელიც გამოყენებული იქნება დამხმარე საქმიანობისათვის. სახელმწიფო პროგრამა 2017-18 წელზეა გათვლილი და მისი დაფინანსება განხორციელდება საქართველოს სახელმწიფო ბიუჯეტით გათვალისწინებული საქართველოს რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან. პროექტის სავარაუდო ღირებულება ჯამში 6 მილიონი ლარია. კიდევ ერთი საინტერესო ამბავი სოფლის მეურნეობიდან. სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტოს ინფორმაციით 12 ივნისის მდგომარეობით აგროდაზღვევის პროგრამის ფარგლებში 11683 სადაზღვევო პოლიცია გაცემული. მაისსა და ივნისის თვეში მომხდარი სტიქიური მოვლენების შედეგად დაფიქსირებულია 1507 სადაზღვევო შემთხვევა. აგროდაზღვევის სახელმწიფო პროგრამა 2014 წლის 1 სექტემბრიდან ამოქმედდა და მიზნად ისახავს აგროსექტორში სადაზღვევო ბაზრის განვითარებას, სასოფლო-სამეურნეო საქმიანობის ხელშეწყობას, აღნიშნული საქმიანობით დაკავებული პირებისათვის შემოსავლის შენარჩუნებას და რისკების შემცირებას. დაინტერესებულ პირებს სადაზღვევო პოლისის შეძენა შეუძლიათ საქართველოში მოქმედ 5 სადაზღვევო კომპანიაში. აღნიშნული პროგრამის ფარგლებში სადაზღვევო პოლისი ფარავს შემდეგ სადაზღვევო რისკებს: სეტყვა, წყალდიდობა, ქარიშხალი და საშემოდგომო ყინვა, ოღონდ მხოლოდ ციტრუსოვანი კულტურებისთვის, ანუ საშემოდგომო ყინვა მხოლოდ ციტრუსოვანი კულტურებისთვის. აგროდაზღვევის 2017 წლის პროგრამის ფარგლებში ფერმერს შეუძლია დააზღვიოს 5 ჰექტრამდე მიწის ნაკვეთი, რაც შეეხება მარცვლეული კულტურის შემთხვევას, აქ უკვე 30 ჰექტრამდე შეიძლება რომ დაიზღვეს. თითოეული დამზღვევი 70%-იან თანადაფინანსებას მიიღებს პროგრამით გათვალისწინებულ ყველა კულტურაზე, ხოლო ვაზზე 50%-ს.
2014-16 წლებში საქართველოს მასშტაბით აგროდაზღვევის პროგრამაში ჩართულია 34514 მოსარგებლე. სახელმწიფოს მხრიდან სადაზღვევო პრემიის სუბსიდირების თანხამ 22 მილიონი ლარი შეადგინა. დაზღვეულია 40 ჰექტრამდე ფართობი მიწის ნაკვეთი. 2014-16 წლებში 18000-ზე მეტი სადაზღვევო შემთხვევა მოხდა, ხოლო ანაზღაურებადი ზიანის რაოდენობა 20 მილიონ ლარს აღწევს. კიდევ ერთი საინტერესო ამბავი ჯიღაურაში, თქვენ იცით ჯიღაურაში არსებობს სამეცნიერო-კვლევითი ცენტრის საცდელ სადემონსტრაციო ბაზა. ამ ბაზაზე სელექციური ვაზის ჯიშების სელექციური სამუშაოები დაიწყო. ამ ბაზას ვიზიტით ვაზის სელექციონერი ვალენტინ ბლანტერი ეწვია, შვეიცარიელი სელექციონერი ქართულ მეცნიერებთან ერთად საქართველოში ახალი სელექციური პროგრამის განხორციელებას იწყებს, რომლის ფარგლებშიც სოკოვანი დაავადებების მიმართ გამძლე ჯიშების და ტრადიციული ქართული ჯიშების დამყნობა მომხდება. სოლარისისა და ბრონერის ჯიშების სხვადასხვა კომბინაციის გამოყენებით ქისის, მესხური, ხარისთვალას, ქიშურისა და რქაწითელის ხელოვნური დამტვერვა უკვე მოხდა. ვალენტინ ბლანტერის განცხადებით, პროგრამის მთავარი მიზანი დაავადებებისადმი გამძლე ჯიშის გამოვლენაა, რომელსაც წელიწადში შეწამლა მხოლოდ ორჯერ, მაქსიმუმ 3ჯერ დასჭირდება. სელექციონერის ვიზიტის ერთ-ერთი მთავარი მიზანი ქართული და ევროპული ვაზის ჯიშების შედარებაა, როგორც ის აღნიშნავს, შესაძლოა ევროპული ვაზის ფესვები სწორედ კავკასიიდანაც კი მოდიოდესო. აღსანიშნავია, რომ ვალენტინ ბლანტერს სელექციური მუშაობის წარმატებული პრაქტიკა აქვს. მის მიერ გამოყვანილი სოკოვანი დაავადებების მიმართ მდგრადი ვაზის რამდენიმე ჯიში ინდუსტრიული წარმოებისათვის მრავალ ევროპულ ქვეყანაშია უკვე ნებადართული გასავრცელებლად. აღნიშნული ტიპის სამუშაოები მალე მეხილეობაში სხვადასხვა ხეხილოვან კულტურაზეც დაიწყება. სელექციურ სამუშაოებში ცენტრის თანამშრომლებთან ერთად ჩართულნი არიან აგრარული, ტექნიკური და კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის ბაკალავრიატისა და ასევე მაგისტრატურის სტუდენტები. ახლა კი რამდენიმე სიტყვით შევეხოთ უცხოეთსაც, უფრო კონკრეტულად კი ამერიკას, საინტერესო ამბავი, რომელიც ამოვიკითხე. არის ასეც, რომ ამერიკაში თურმე ორგანული პროდუქტების მოხმარება იზრდება, რასაც ჩვენ ბიოპროდუქტებს ვეძახით საქართველოში. მაისში ორგანული პროდუქტების სავაჭრო ასოციაციამ ამერიკის ორგანული პროდუქტების მიმოხილვა გამოაქვეყნა. დასკვნის მიხედვით 2016 წელს ამ პროდუქციის გაყიდვების მოცულობამ 47 მილიარდი დოლარი შეადგინა, რაც წინა წლის მაჩვენებელზე 3.7 მილიარდი დოლარით მეტია. ასოციაციის მონაცემებით ორგანული პროდუქტები ამერიკის შეერთებული შტატების საკვები პროდუქტის სრული მოცულობის 5.3% შეადგენს და მათი გაყიდვები ერთ წელიწადში 8.4%-ით გაიზარდა, რაც გაცილებით მაღალია სასურსათო ბაზარზე გაყიდვების საშუალო ზრდის მაჩვენებელთან შედარებით. ორგანული სექტორში ყველა სასურსათო კატეგორიებს შორის მოწინავე პოზიციებს ხილი და ბოსტნეული იკავებს, რომელთა გაყიდვებმა წელიწადში 16 მილიარდი დოლარი შეადგინა, ხოლო ხილბოსტნეულზე მოდის ორგანული პროდუქტების გაყიდვის 40%. ასოციაცია აღნიშნავს, რომ ორგანული პროდუქტის უპირატესობა ყველაზე კარგად ხილბოსტნეულში ჩანს და ამით არის განპირობებული ამ კატეგორიის პროდუქტების გაყიდვების უფრო მაღალი ზრდა. ანუ როდესაც ამბობენ, რომ ამერიკას ტრაფიკების ობიექტებზეა გადასულია, შეიძლება სულად არ იყოს ეს ყველაფერი სიმართლე, რადგან როგორც ხედავთ კვლევის მიხედვით, ამ ქვეყანაში ეკოლოგიურად სუფთა და ორგანული პროდუქტების მიმართ მოთხოვნა ნელ-ნელა უფრო იზრდება და სწორედ ამაზე ვსაუბრობთ ხოლმე როგორც წესი ძალიან ხშირად ჩვენს გადაცემაში სოფლის დილა და ასევე ტელეგადაცემაში. ფერმა, აქვე ფერმაზე გამახსენდა და მინდა აუცილებლად გითხრათ, რომ დღეს კვირა სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ გააჩნია როგორ ვისაც რაგბი უყვარს დღეს შეუძლია რომ რაგბის თამაშებს უყუროთ, იმიტომ რომ რეალურად ამ თამაშების პირდაპირ ტრანსლაცია დაემთხვა გადაცემა ფერმის ეთერში გასვლის დროს. შესაბამისად დღეს გადაცემა ფერმა ეთერში არ იქნება, შესაბამისად 25 ივნისამდე შეგიძლიათ რომ დაგველოდოთ, ძალიან საინტერესო გადაცემა გველოდებათ უკვე მომავალ კვირას. თუმცა რამდენიმე დღეში უკვე ამის შესახებ ინფორმაცია როგორც ტელე ისე რადიო ეთერში დაწილდება და შეგიძლიათ გაიგოთ თუ რა შეეხება ჩვენი მომავალი გადაცემა. თუმცა რეალურად სეზონის ბოლომდე რამდენიმე გადაცემაა დაგვრჩა, იმისათვის რომ დავასრულოთ ეს ყველაფერი. ძალიან საინტერესო და სასიამოვნო თემები შემოგინახეთ მე მგონი სეზონის ბოლოსთვის, ასე რომ არ გამოტოვოთ გადაცემა ფერმა საზოგადოებრივ მაუწყებლის პირველ არხზე ყოველ კვირას 12 საათსა და 45 წუთზე. რაც შეეხება სოფლის დილას დაბრუნდეთ ისევ რადიოში. დავასრულეთ აგროინფო და ახლა უკვე სასარგებლო რჩევების დრო დგება. დღეს გავიგებთ ბაღის მალამოს დამზადებისა და გამოყენების რამდენიმე რეცეპტს. სასარგებლო რჩევები.
ხეხილის ბაღებში აგროტექნიკური სამუშაოების ჩატარების სტიქიური მოვლენების სეტყვის ძლიერი ქარების და სხვა ასე შემდეგ შედეგად ხშირია მცენარეების მექანიკური დაზიანების შემთხვევები. ბოლო პერიოდში იყო საქართველოში გავრცელებული სეტყვაც საკმაოდ ძლიერი ქარები, განსაკუთრებით აღმოსავლეთ საქართველოს. შესაბამისად ვიფიქრე, რომ ეს ინფორმაცია ძალიან ბევრი მეურნისათვის შეიძლება იყოს გამოსადეგი მის საქმიანობაში. დაზიანებული ადგილები როგორც წესი მავნებელ დაავადებათა კერების გავრცელების წინაპირობაა. მცენარეების მექანიკური დაზიანების შემთხვევაში დაზიანების ადგილებზე უნდა წაუსვათ ბაღის მალამო, რაც ძალზე ეფექტურია ჭრილობების მოსაშუშებლად. ასევე მავნებელ დაავადებებს ესპობათ გამრავლების საშუალება. ბაღის მალამოს დამზადების მრავალი ვარიანტი არსებობს, რამდენიმე შემოგთავაზებთ. პრაქტიკაში გამოიყენება შაბიამანი, კირი და კირხსნარით დამზადებული მალამო. მომზადების წესი ასეთია: 1 კილოგრამი შაბიამანი, 1 კილოგრამი კირი და 1 ლიტრი კირხსნარი მოვათავსოთ ჭურჭელში, კარგად ავურიოთ. მიიღება ფაფისებრი მასა, რომელიც უკვე მზადაა გამოსაყენებლად. საკმაოდ გავრცელებულია ასევე კანიფოლი, ფიჭა ცხიმით დამზადებული მალამო. მომზადების წესი კი ასეთია: 1 წილი კანიფოლი და 2 წილი ფიჭა ჭურჭელში უნდა გადავადნოთ და შევურიოთ ერთმანეთს. შემდეგ უნდა დაუმატოთ 1 წილი ცხიმი, ანუ უმარილო ღორის ხონი შეიძლება მაგალითად. მიღებული მასა წვრილი ჭავლით უნდა ჩავასხათ ცივ წყალში და შევკრათ გუნდებად. შემავსებლად შეიძლება დაემატოს ნაცარიც. გამოყენების წესი კი ასეთია: შეიძლება გამოვიყენოთ ხეხილის ბაღში, წაუსვათ მცენარეებს მექანიკური დაზიანების ადგილებზე, განასხლავ შედარებით დიდ ჭრილობებზე, მათ შორის ნამყენზეც, ტოტის გადანახერხზე, ტოტის ჩამოხლეჩის ადგილზე თუ კი მოტყდა ეს თქვა ძლიერი ქარის შედეგად და ასე შემდეგ, მექანიკურად დაზიანებულ კანზე და ასე შემდეგ. აღნიშნული მეთოდები ბუნებრივი საშუალებებია, რომლებიც უსაფრთხო ადამიანის ჯანმრთელობისა და გარემოსთვის, ასე რომ შეგიძლიათ თავისუფლად მიმართოთ ამ მეთოდებს და გამოიყენოთ ის საკუთარ მეურნეობაში. ასეთი იყო დღევანდელი სასარგებლო რჩევებიც და ერთ-ერთი რაც დამჩა თქვენთვის ათქმელი არის ის, რომ ბუხრისპირა ამბების დრო დგება. დღეს ბუხრისპირა ამბებში შემოგთავაზებთ ნინო ქადაგიძის ჩანახატს, რომელსაც ახლა ცისფერპერანგა ჰქვია. გითხულობდი რამდენიმე დღის წინ და მინდოდა თქვენთვისაც გამეზიარებინა. საკმაოდ ისეთია. ნახევრად სევდიანი, მაგრამ სასიამოვნო მგონი მაინც. მაშინ როდესაც ზღაპრიდან ადევნებული დევების ფეხის ხმა აღარ შემაშინებს და მეგონება მთებმა გადაყლაპეს დევები და იმიტომ აღარ არსებობენ, მთებს კი მუცელი გაებერათ და იმიტომ არიან ამ ხელები მეთქი. ან მაშინ როცა თოვლიან კავკასიონზე მეგონება თოვლი კი არა დევის დედას რძეა უდუღდა და გადმოეღვარა მეთქი. ცოტა ხნის შემდეგ კი ვიფიქრებ, რომ თეთრი ბალახი ახლა დამოსული ჟიჟო ყვავის ჩემი აივნიდან ერთი თვალის გაწვდენა მთაზე. ან რა ვიცი, კიდევ რას აღარ ვიფიქრებ შორს მთებისკენ. სახლის უკან კი რომ მოვიხედავ, ამ დროს ყაყაჩოები მოუხელთებია თითქოს ჩემ ბაღჩას. დაუჭერია, ჩაუფხუჯია, კაბის ქობაზე არ გამექცნელა და ეს ცეტებიც, ესე ჟღრიალებიც ისე ლამაზად აფრიალებენ შავკობლებიან დარაია ფურცლებს ვაშლის ჩრდილებში, რომ უსათუოდ პაპაჩემს ვეტყვი, ჰამაკი აივანზე გამიბას, შუადღისას თავთით დამიჯდეს, გამაქანოს და გამომაქანოს. მე რომ არ ვთხოვო, მაინც ამ სიმღერას წაიღიღინებს. პატარა ბიჭი დამეკარგა, ცისფერპერანგა, ან ავლილი, ან ჩავლილი, ხომ არ გინახავთ. სულ ასე ხდება, ერთ გაკნაჭულ შვილიშვილს ამიყვანს ხელში, მიმიხუტებს გულზე, ცალი ხელით ჰამაკში დამიფენს, მატყლის პატარა ქვეშაკს, ჩამაწვენს, მომაფერებს ბებიაჩემის ყვავილებიან ხალათს და იავნანად მიმღერებს ამ სიმღერას. თვალს დავხუჭავ და წარმოვიდგენ შავტოხა, ცისფერპერანგა ბიჭს, რომელიც ფეხში შველა მიტანტალებს გზაზე და ჩემ მეტი ვერავინ ხედავს. მე ხმას არ ვიღებ გაწრნული წევა, არც ვიძინებ. თითქოს არც მღვიძავს, ძილ ბურანში ჩამესმის პაპაჩემის ხორხში ბურთივით გაჩხერილი სევდიანი ხმა. ჩემი წილი სიმღერა, ჩემი წილი სიზმარი, ჩემი წილი ბედის წერა. თანდათან მებეჭდება გონებაში და ვწმუნდები, რომ თუ ოდესმე სადმე გადავეყრები, უნდა დამეკარგოს ეს ცისფერპერანგა ბიჭი. ვერც გამვლელმა უნდა მითხრას საით წავიდა და ვერც გამომვლელმა. წლების შემდეგ ალბათ იმიტომ ამეკვიათ ამ წუხრის ლოცვაზე შემთხვევით ნანახი შავგრემანი ხუჭუჭა და ცისფერპერანგა ბიჭის სახე. აი ზუსტად ის არის პაპაჩემი, რომ მიმღეროდა მეთქი. თითქოს თვითონაც მიცნო, შემომხედა, გამიღიმა და ქრისტე აღდგაო მითხრა. მაშინვე თვალწინ ჩამირბინა სახლის უკან მწვანე დაბიბინებულმა ბაღჩამ. ბაღჩაში ფურცელატლა საკაკაჩოებმა საღდგომო კვერცხებივით რომ ღაღანებენ. წინ თოვლიანმა კი არა რძიანმა კავკასიონმა. ზეთაფლა დილამ და ცისფერპერანგმა ბიჭმა.
ჭეშმარიტად აღდგა მეთქი უპასუხე. ეგ იყო და ეგ. მე ერთხელ კიდევ ნახე, ისე მწუხრის ლოცვაზე, ბერად შემდგარი, თალხი, ბინდისფერი კაბით შემოსილი, ანაფორის გვერდიდან ცისფერი ნათელი გამოსდიოდა. მიდიოდა, ჯვარედინა ჯვარი გაედო, ხარსისხლიანი წითელ თაკარა წვეთებს დოვებდა ბიბინა ბალახზე. ცისფერპერანგა, ცისა იყო და ცისკენ წავიდა. დღეისათვის სულ ეს იყო. ჩვენ მომავალ შაბათამდე გემშვიდობებით სტუდიაში თქვენთვის მუშაობდი ჟურნალისტი დემეტრე ერგემლიძე, პროდიუსერი დილა და ხმის რეჟისორი თამარ ჯანიაშვილი. დროებით.